გორისკეთში დღეობისა და განვითარების ცენტრმა დღეს გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის ელჩს ბეტინა კადენბახს უმასპინძლა. მან 2012-2015 წლებში გერმანიის საელჩოს მიერ დაფინანსებული პროექტები დაათვალიერა, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის ადაპტირებული პირობების შექმნას ემსახურება. წელს საელჩომ $17,000 გამოყო, რითიც ცენტრმა მერსედესის ტიპის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის გათვლილი მიკროავტობუსი შეიძინა. ბეტინა კადენბახმა იმედი გამოთქვა, რომ მსგავსი ღონისებები სამომავლოდაც გაგრძელდება. ამ ცენტრთან რამდენიმე პროექტი განახორციელა გერმანიის საელჩომ. მაგალითად, დავეხმარეთ სამკერვალოს მოწყობაში. ასევე საჭირო გახდა სპეციალური ადაპტირებული ავტობუსის შეძენა, რაშიც ჩვენ სიამოვნებით დავეხმარეთ. დღეს ჩამოვედი, რომ პირადად მენახაა ქაურობა და ძალიან დიდი შთაბეჭდილების ქვეშ ვარ. მსგავს ცენტრებთან მომავალშიც გავაგრძელებ თანამშრომლობას. ამ ბავშვების ტრანსპორტირებისათვის ჩვენ აუცილებლად გვესაჭიროებოდა მიკროავტობუსი, ვინაიდან ერთი ავტობუსი ჩვენ ვერ ვახერხებდით ამ ბავშვების მოყვანას. ამიტომ ჩვენ მივმართეთ გერმანიის საელჩოს და მათმა დაგვაფინანსეს $17,000, რომლითაც შევიძინეთ 22 კაციანი არაჩვეულებრივი მიკროავტობუსი.